გამოფენა ექსპო ბათუმი 2015-ისთვის ამზადესი დაიწყო. საერთაშორისო გამოფენა აჭარაში წელს მერვედ გაიმართება. მასში ტრადიციულად სასტუმრო ქსელების, სასტუმრო აღჭურვილობის, დეკორაციების, რესტორნების და ტურიზმის სფეროში დასაქმებული სხვადასხვა კომპანიების წარმომადგენლები მიიღებენ მონაწილეობას. ექსპო ბათუმი 2015 სასტუმრო შერატონში მოეწყობა და ის დამთვალიერებლებისთვის უფასო იქნება. მასში თურქეთის, აზერბაიჯანის, რუსეთის, უკრაინის, სომხეთის, ლიტვას, პოლონეთის, ბელორუსიისა და გერმანიის ქვეყნების მსხვილი კომპანიები მიიღებენ მონაწილეობას. გამოფენაზე წელს პირველად საკუთარი სტენდი ექნება ამერიკასაც. საერთაშორისო გამოფენა Შპს ჯეონეტ ექსპოს ორგანიზებით გაიმართება. გამოფენის მიმდინარეობისას იგეგმება სარეკლამო, საინფორმაციო ტურები, პრეზენტაციები მონაწილეთათვის და შეხვედრები მასმედიის წარმომადგენლებთან. ექსპო ბათუმი 2015 20 მაისს გაიხსნება და სამი დღის განმავლობაში გაგრძელდება. ბათუმი ექსპო წელს უკვე მერვედ ჩატარდება. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენა აჭარის ტურიზმის ინდუსტრიაში, იმიტომ რომ ის საფუძველს უყრის სხვადასხვა კომპანიების თანამშრომლობისათვის. ჩვენ მოწვეული გვყავს სტუმრები, ჩვენი პარტნიორები ლიტვიდან, პოლონეთიდან, ბელორუსიიდან და სხვა სამიზნე ქვეყნებიდან და იმედი გვაქვს, რომ ეს გამოფენა ხელს შეუწყობს მომავალ წარმატებულ თანამშრომლობას.